Pirolikshi gavarkot kargat ra moxta dges apelatsio sasamartloshi. Saapelatsio sasamartloshi, ai am sasamartloshits ki khelmeore daemkho tavze prokuraturas tavdapirveli braldeba 3 tslis ganmavlobashi shivsats atarebne sasamartloshi am khals ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების თაობაზე. Ანუ მთელი ეს საქმე რაზეც იყო აწყობილი, პირველ ინსტანციაში წააგო პროკურატურამ და ამ სასამართლოში სააპელაციომაც კი ვერ გაბედა, რომ პროკურატურის ეს შეთითხმელი ბრალდება და დაედასტურებინა. Პირველი ეს მოხდა. Მეორე, ვინაიდან ეს შეთითხმელი ბრალდება თავზე დაემხო პროკურატურას და ხელისუფლებისთვის წარმოუდგენელია, რომ ვინმე გამართლდეს მისი დევნის შემდეგ, ამიტომ მეორე შეთითხმელი ბრალდება, რომელიც თვითონ ხანდაზმულია და ამიტომ არ არიან დაპატიმრებულები და ასე შემდეგ, სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა. Ანუ რა, ჩვენ სახეზე გვაქვს პოლიტიკური მართლმსაჯულების კლასიკური შემთხვევა, როდესაც კიდევ მეორე, რასაც პროკურატურა ედავებოდა ჯაფარიძეს, ხაძარაძეს წერეთელს, ორმა სასამართლომ თქვა, რომ ეს იყო სისულელე და არასწორი, დავნაწილში გამართლდა ყველა, და რასაც პროკურატურა არასდროს არ ედავებოდა, სასამართლომ თვითონ დააკისრეს სასჯელი, რომელიც ამავდროულად გააქარწყლეს. Აი ამ აბსურდში ვცხოვრობთ, ესაა სამართლებრივი მხარე. Პოლიტიკურად რა მოხდა? Politicurat mohta isrom, ese igi lelo da misi mkhardamjerebi kide upro meti zalisxmevit gaagzeleb chven sakmes. Imiton ke ara ro chven liderebi davitsvat shesastrolo sasjelisgan. Imiton ro qvela mokhalaki am kveqanashi iqos garantirebuli. Imiti rom tu mas raime problema gauchteva, mas sasamartlo simartlis mikhedvit gaasamartlebs da ara dakvetit. Amas daqirdeba gzeli bzola. Dar alelo, ese igi qochagat vart am sakveshi. Medegebi vart. Ver mogverevian am tipis kmedebebit. Sasamartlo protsesebis gagzeldeba Uzenaeshi, Strasburgshits da qvelgan. Dagvicheren ert adgilze 7 amovalta, ai ramdenebi arian.